ხსნები ასაგებია რა თუ წარმოადგენა მეორე სტან მაქვს კითხვა როდესაც მან წინასწარ და ჩვენ წინასწარ ვაცნობეთ როგორც კი პირველი ინფორმაცია გავიგოთ მაშინ მეწერილი გავუგზავნეთ და უთხარით რომ იცოდეთ ესეთი პრობლემა იქნება და იქნება არ შეიყვანოთ თქვენი ფრაქციიდან დელეგაციაში ეს ადამიანი მაინც წარმოადგენს დელეგაციაში ეს ადამიანი ეს ფრაქცია და მისი თავმჯდომარე არის ადამიანი რომელიც იყო საქართველოს წინახელისუფლების ყველაზე დიდი გულშემატკივარი ყველაზე დიდი ევროსაბჭოში თუ კი ვინმე საერთოდ ხოლია საქართველოს წინახელისუფლებას და ეს არის ადამიანების ჯგუფი რომელსაც როდესაც მიხეილ სააკაშვილი სტრასბურგში იყო ბოლო გამოსვლის დროს უბრალოდ ოდები უღერეს მისი ჰეროიზმის გამო რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში სახალხო პარტია? არა სახალხო პარტია არა მაგრამ აი ადამიანებმა სწორედ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ წინასწარ ინფორმაცია მივაზობთ მაინც ასეთი ამ გადაწყვეტილება მიიღეს საბოლოო ჯამში და მე ეს კითხვა მაქვს და მე ახლა მომოვაკვირეს პარტიის ვიდეო კომიტეტის ხმამაზე და ვაპირებ ძალიან სერიოზულ საუბარს ამ ადამიანთან იმიტომ რომ მან აუცილებლად უნდა უპასუხოს ამ კითხვაზე რა მოხდა და რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება გამეგზავნა კითხვას პასუხი შემდეგ ის საკითხი იყო ხოლმე ციხეს მოდულობის თემა როგორც ჩანს თქვენ არასწორად გაიგეთ მე ვფიქრობ რომ ეს უნდა სხვა რამე თქვი მაგრამ არ არის ეს მნიშვნელოვანი მე განვითარებას და ეროვნული თვითყოფადობის შენარჩუნებას შორის რაიმე წინააღმდეგობის ნიშანს არ დავსვამდი ეს ჩემთვის არ არის მე ვერ ვხედავ ეროვნული თვითყოფადობის შენარჩუნებას განვითარების გარეშე მეჩვენეთ საუკუნეში ან მე-9 საუკუნეში როგორც ხვანაირი იყო ჩვენი ეროვნული თვითყოფადობა და დღეს ხვანაირია და 25 საუკუნეში ხვანაირი იქნება და თუ ეს არ განვითარდა მაშინ აღჩებით იმ მდგომარეობაში ამ მდგომარეობაში ბევრი საუკუნის წინ მე ვფიქრობ რომ უწყობს ეს ჩემი აზრია მე ვფიქრობ რომ განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის და ყოველთვის მუშაობს ყოველთვის ყველგან სტუდენტები გუშინიყავით სკოლის მოსწავლეები ცოტა ადრე მაგრამ ვახსოვს რომ კლასში ვიღაცა იყო 2-3 ადამიანი ბავშვი ახალგაზრდა რომელიც რაღაცა ერთგვარ ტონის მიცემი იყო და მე ცდილობდით რომ სწორედ რაღაცნაირად ერთ მეინსტრიმში ყოფილიყავით, იმიტომ რომ ეს კარგია, იმიტომ რომ ჩვენ მინდა რომ ასოციების წევრები ვიყოთ და მაინც და მაინც რაღაცა ინდივიდუალიზმს ეს არ ჩაკრავს, ინდივიდუალიზმს ეს საფრთხეს არ უქმნის. ასოციალურობას ქმნის, როდესაც სხვა მიმართულება არის ჩემს აზრით, მაგრამ ინსტანცი საუბარია, ფილოსოფიური საუბარია და ეხლა მაგაში ნამდვილად ვერ შევარ. მე არათული რომ დაუმში ვარ, არც იმას ვთქვი რომ მაჩანჩალა ქვეყანა ვარ, ნამდვილად არათული, უცხოელად არათული, რომ პოსტსაცუტა სივრცეში საქართველოს მაჩანჩალა, არათული სხვათაშორის მათ შორის არც მოლდოვასთან მიმართებაში, არამხოლოდ თქვათ სხვა ქვეყნებთან, არამედ მათ შორის არც მოლდოვასთან მიმართებაში და ძალიან ბევრი მიზეზი შეიძლება გითხრათ, რატომ ვარ იგივე მოლდოვასთან შედარებით უფრო არამაჩანჩალა ქვეყანა. ესე არ არის, მე შორს ვარ იმას ეს გადახარ რაღაც იმაში გადავარდეთ რომ აი მე ყველაზე ცუდები ვარ და ეს საშინელებები ვარ, არა ვარ, ერთი ძალიან ჩვეულებრივი, საშუალო სტანდარტული ქვეყანა ვარ, რომელსაც ხანდახან გეოპოლიტიკური უგუმართობების გამო და ხანდახან ჩვენი საკუთარი შეცდომების გამო პრობლემები გვექნებოდა, მაგრამ არაფერი ისეთი არ უჭირს, რომ რაღაცა ნოკდაუნში მოვიყოთ და გამოვალო მდგომარეობაში. მე ძალიან ოპტიმისტურად ვხორებ შემდეგი 5-10 წლის განმავლობაში ჩვენ ევროპის მომავალს და შესაბამისად იქიდან გამომდინარე მეც. ადმინისტრაციული კანონი ნინოს კითხვაზე პარლამენტში არ არის, ის მთავრობიდან არ მოსულა ჯერ კიდევ მთავრობას შეიხილება. პრინციპში კონსენსუსი მთავრობასა და პარლამენტ შორის ამ თემაზე არსებობს, ისე რომ ველოდები რომ წლის ბოლომდე ის უკვე პარლამენტში შემო. რა თქმა უნდა, ვერ მომასწრებს ჩვენ წლის ბოლომდე მის გარკვეულს, იმიტომ რომ ბიუჯეტი გვაქვს და კიდევ ეს თვითმართველობის კოდექსი და ბევრი სხვა საკითხი, მაგრამ რადგან გოდარების წერდება ეს ნიშნავს, რომ ძალიან სწრაფად უკვე მომავალ წელს მიღებული იქნება. ხო, მოლდოვამ არ მიიღო მკვლელად მოლდოვაში, მე რაც ვიცი ხა ესეთი დიდი ექსპერტი არ ვარ მოლდოვაში, მაგრამ რასაც საინფორმაციო ნიუსებში ვადანებ თვითონ ძალიან სერიოზული წინააღმდეგობის ფონზე მიიღო მასობრივი გამოსვლების მათ შორის კი ცნობილი კადრებიც არსებობს, დიახ, სწორედ ეს უნდა მეთქვა ამ წევლის, მაგრამ მიიღო. თუმცა ის არ არის საუკეთესო კადრი, მე ვთქვი, გაცნობთ უკეთესი იყო დასაწყისში, როდესაც ის შევიდა პარლამენტში, მე რაც კიდე გამოვიდა, მაგრამ ნუ ასე იყო თუ ისეთი მიიღო უკრაინას არ აქვს. მოლდოვას ობიზოლეშენი დავით იმიტომ აქვს, რომ მოლდოვაში გაფართოვდა რეალობა. მისი მოსახლეობის 70%-ზე მეტი იმავდროულად რუმინეთის მოქალაქეა და შესაბამისად ევროკავშირის მოქალაქეა და ისედაც არ ჭირდება ვიზა.
და პრაქტიკულად ოჯახი არ არსებობს, სადაც ერთი წევრი მაინც ევროკავშირის მოქალაქე არ არის, რაც ასევე იმას ნიშნავს, რომ ნუ აი სუპერ გამარტივებული პროცედურით იღებს მაინც ვიზას, ამიტომ რეალურად იქ მოხდა რეალობის გაფორმება ქაღალდზე, რაც ისედაც რეალობა და ეს სამი წლის წინ მოხდა, როდესაც რუმინეთმა ეს გადაწყვეტილება მიიღო და გამარტივა მოლდოვას მოქალაქეებისთვის საკუთარი მოქალაქეობის მინიჭა. საქართველოს მიმართებაში ხელშეკრულებაში არაფერებულში ჯერ არ ხელმოწერილში ძალიან ოპტიმისტური წინადადება წერია. მე სპეციალურად ჩავაწყოთ ეს აქრო მოდიოდი ფიქრობდი რომ თემაზე იქნებოდა შეკითხვა. ტონალობით ძალიან ოპტიმისტური წინადადება არის, რომ ჩვენ შეიძლება სექტემბრისთვის ასევე მივიღოთ ამ ხელმოწერის პარალელურად მივიღოთ შემოთავაზება სრულ მასშტაბიან ომის რეჟიმზე, იმიტომ რომ მოიხსენებათ რომ ნაწილობრივ ეხება აქვს ჩვენ მაგალითად არჩევნებს პასპორტის შემთხვევაში ვიზებით. Ну, აკსალბარი არის სრულად ამ ყველასთვის. ყოველ შემთხვევაში ხელშეკრულებაში ესეთი კარგი წინადადება წერია. კონკრეტულად ვარ დავაკეთე. იქ წერია რომ მოწერამდე. ის არ წერია რომ იღებსო, აი რომ როგორც იწყება წინადადებები, upon satisfaction of the requirements. ესეთი რაღაც. აი თუ დავაკმაყოფილეთ მოთხოვნები, მაშინ შესაძლებელია მივიღოთ შემთხვევაზე. თვითმმართველობის კოდექსი სახელმწიფო არ დაიშლება. მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო პირდაპირ ვთქვათ, ეს არ არის რაღაცა კონსპირაცია ქართული თვითშეგნების წინააღმდეგ და სოროსების და მასონების ინტერესთა მოსმენა. სოროსის ფონდში დაიწერა თვითმმართველობის კოდექსი. სოროსებმა ნარმადია დაწერაო. ეს არ არის თქონდა. მე მესმის, რომ შესაძლებელია რთულია და მძიმე ცხოვრება გამოიარეთ, განსაკუთრებით ბოლო 9 წელიწადში თავისუფლების ნაწილში და შეიძლება უცნობი მძიმე დაიქმება, რომ ეს მოწევ გადახდები თავისუფლებაში. და როგორც შეიძლება მე მაგალითად გუშინ მოვისმინე სერიოზული საუბრები ჩემი ძალიან ახლო მეგობრებისგან, რომ აი ისეთი 2006 წლამდე ნაციონალურ მოძრაობას ლაპარაკობდა, რომ როგორც შეიძლება თვითონ მე აირჩიოს, ის ხომ არ არის, რომ მე აირჩიოს, ნუ მე აღმოჩნდა, რომ ზად იყო თბილისი, მაგრამ დანარჩენი საქართველო არ იყო მზად, გუშინ მოვისმინეს თუ ესეთი არგუმენტები, რომ ნუ ახლა როგორც შეიძლება, რომ მე აირჩიო, ხონდა ამ ქვეყანაში იმ მოსახლეობას პრეზიდენტს ვარჩევდეთ, პარლამენტს ვარჩევდეთ, ნატოში კიდე თუ არ ამას ვეკითხებით და ამ გადაწყვეტილებას ვაღებინებთ და ნუ კიდე ძალიან მე სხვა რაღაცაზე ვეკითხებით და აზრს და გადაწყვეტილებას ვაღებინებთ, ხო? Ну, მე მგონი ხო, ეს იმენადღე მაგარი სერიოზული საუბარია, როგორ შეიძლება თელავში ან ზუგდიდში მოსახლეობა მოახერხოს და მე აირჩიოს, რომ აქ რაღაცა სერიოზული დისკუსიაში არც უნდა შევიდეთ. თუმცა, ну, გასაგებია, ესეც ერთგვარი стереотипия შექმნილი და стереотипი უნდა დაინერეს უბრალოდ. რასაც პროგრამა მოსახლეობის რეაქცია როგორი იქნება? რატო არ მოაწყობდეს თვითმმართველობის კანონს? ხო, აი ეხლა სწორედ მანდ თქვა, თავარი პრობლემა რომელიც დადგა, იყო ესეთი, რომ ანუ რატო ამბობენ, რომ საქართველოს დაიშლა? მე დიდი ხანი ვცდილობდი გამეკვია, აი არგუმენტი გამეკვია მისი, რომ ნუ რაღაც ვიღაც რამს რომ უცხო რაღაცას ფიქრობს, ამის უკან კონკრეტული რაღაც აწუხებს და გუშინ გავიგეს. ანუ თავი ამბავი არის ის თურმე, რომ უბერნატორს, რომელიც იქნება ისევ ამ ახალი კოდექსითაც, იყოლება საბჭო. აი აქ არის მთელი ამბავი ქვეყანაში დაგეშლება ის. ეს საბჭო მინ არის? ეს საბჭო არის ადგილობრივი წარმომადგენლობის ადგილობრივი სამსახურებლობის წარმომადგენლების, რომლებიც ყველანი არჩეულები იქნებიან გამგებლობის და ბერების მათ შორის. მათ მიერ საკუთარი შემადგენლობა, ანუ სოფელში რომ ხალხმა აირჩია საკრებულოში ან გამგებლად ადამიანი ან მერად, იმის მიხედვით როგორი ქალაქი ან რაიონია, აი ამ საკრებულო რო იტყვის რომ შენ საკრებულოს თავმჯდომარეო ან ვიღაცა სხვა, შენ იქნები ჩემი წარმომადგენელი გუბერნატორის საბჭოში, აი ამ ადამიანებისგან შემდგარი საკონსულტაციო საბჭო. ანუ ჩვენ რას ვარქობთ? ჩვენ ვთქვით რომ გუბერნატორი რომელიც ცენტრის დანიშნული არის ხარეში, სიტყვაზე იმერეთში ან რომელიმე სხვა მხარეში ჩუმარა, იმის ნაცვლად რომ როგორც აქამდე ხდებოდა ეს პიროვნულად იღებდეს გადაწყვეტილებებს, მასთან არსებობდეს წარმომადგენლობით ხალხის მიერ არჩეული ადამიანებისგან შემდგარი ყველა რაიონის თავყრილობა, ასე ვთქვათ, საბჭო, რომელიც იღებს სარეკომენდაციო ხასიათის გადაწყვეტილებებს. ხო, არა, რანდე ხა ეგმერო მიცოდა ხომ, მეც ვიტყოდი რომ შეიძლება, მაგრამ მე გავიგე რომ ეს არის თავარი ამბავი, თემა
რომლის გამოც გაჩნდა ლაპარაკი იმაზე. არის ეს და რანაირად შლის საფავე არის ესეთი, რომ ვაჩენთ ამითი რეგიონებს. ანუ თუ რეგიონებს ვაჩენთ, ეს უკვე ნიშნავს სეპარატიზაციას. სამცხე-ჯავახეთის ხო, რა თქმა უნდა, ანუ რეგიონია შესაბამისად. ისიც და ისევე როგორც თქვენ მოქართლია რეგიონი და ხო, ანუ მოკლედ ჩვენ გავიგეთ, რომ თუ ადამიანს მისცემთ თავისუფლებას, ეს აუცილებლად ნიშნავს, რომ ის არის, ის გახდება ტერორისტი, სეპარატისტი, გაანის ხელშეკრულებას მოითხოვს შენთან და ასე შემდეგ. ხო, ნუ გარდა ამისა, ხა მე სხვა საკითხებიც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა. და რა თქმა უნდა, ამაზე ჩვენ ძალიან ბევრს ვილაპარაკებთ, რა თქმა უნდა, ამას აუხსნით მაქსიმალურად ყველას, იმიტომ რომ არავის შესაძლებელი არ არის შეყვანილი. ანუ რეალურად რაზე ვილაპარაკებთ. და რეალურად მე პირადად მე ძალიან ისე არ მაქვს საკუთარი ოკუპაციის კანონებს. მე არ მომწონს ეს სისტემა. ანუ ჩვენ იდეალურ სამყაროში ვცხოვრობდით, რა თქმა უნდა, ეს არ არის ყველაზე კარგი შემთხვევა. ძალიან მომწონს თვითმართველობა, რასაც ქვია პირველი დონის, იქ რასაც ვაკეთებთ. ანუ რა მოდელზეც გადადოთ, ის მართლა თვითმმართველობა, მაგრამ შუალედურ გოლზე რა თქმა უნდა ეს არ არის თვითმმართველობა. იმიტომ რომ ისევ არის ცენტრის მიერ დანიშნული გუბერნატორი, უბრალოდ თვითმმართველობის ელემენტი შემოგვაქვს იმითი, რომ ხალხის მიერ არჩეულ ადამიანებს რაღაცნაირად უაბავთ აი ამ ცენტრისგან დანიშნულ კაცს. თუმცა ამას უყოფილებისგან ეს ძალიან შორს არის, ბუნებრივია ჯერჯერობით, მაგრამ ამასობაში არჩევნარად გიჟები და ვაცნობიერებთ რეალობას, რომელიც არის ქვეყანაში და არ ვაპირებთ ხათოფივესულოთ ვიღაცას და მაქსიმალურად, ანუ თავარი ამოცანა ხო ის არის, რომ მართლა თვითმმართველობა გქონდეს. ანუ ადგილზე, ქვედა დონეზე მართლა არსებობდეს არჩეული წარმოადგენები, რომელსაც აქვთ ქონება, აქვთ ბიუჯეტი, აქვთ უფლებამოსილებები, თვითონ იღებენ იმ ფაქტორებს გადაწყვეტილებას, არავინ ამაში არ ერევა, შესაბამისად თვითონ აგებენ პასუხს ნებისმიერ შეცდომაზე, რომელსაც ამ გადაწყვეტილების მიღების დროს დაუშვებენ და ამ შეცდომებით სწავლობენ ზუსტად ქვეყნის მართვას. და ჩვენ აღარ უნდა ვიყოთ იმ მდგომარეობაში, რაშიც სულ ვართ ეს წლებია, რომ მე ღმერთ ჯერა, როცა არ გვხდება რეალური თვითმართველობა, სანამ ადამიანებს არ ექნება პასუხისმგებლობის გაცდა და შესაბამისად კომპეტენციები, არასოდეს ჩვენ არ გვეყოლება კვალიფიციური კადრები, არასოდეს ამდენი ლაპარაკი ადგილებს და სულ გვეყოლება გამგებლებიან საკრებულოს წევრები ან გუბერნატორები ან მიწგინან, რომლებსაც პერიოდულად ხან მასკოდიშვილი ხუმრობს და ხან ჩვენ ყველად ერთად ვიხუმრობთ და ხან პატამზე იქნება ლაპარაკი და სხვა ხან კიდევ სხვა თემებზე და ეს იქნება სულ და არაფერ შუაში ის ადამიანები არ არიან, იმიტომ რომ ჩვენ არასდროს არ მივიცით შანსი განვითარების ადგილზე მოსახლეობას. და თუ უცხესად ლაპარაკებთ, რომ იქ ხალხი მზად არ არის, ნუ სულ აი მდგომარეობაში ვიქნებით, რა მდგომარეობაში დღესავე. ანუ თავარი კითხვა მაინც ის იყო, რომ ანუ საპატრიარქოს განცხადებას მაინტერესებდა, ანუ საპატრიარქომ გააკეთა განცხადება. დიახ, ანუ ამბობს, რომ საპატრიარქო არ არის საქართველოს მთავრობა და ანუ მე საპატრიარქოს კი არის. არა, არა. მე გასასწრებს. ანუ მე მაინტერესებს, ანუ არ დაუშვებთ ისინი რომ ამბობენ, ანუ გასაგებია, ეს ხო, ეს პროექტი პარლამენტში შემოსულია თავრობიდან. ხო, ამ შემთხვევაში მაგის კვა არ მიდოდა. ეს მომენტო თავრობაში, ანუ აღმასრულებელ ხელისუფლებაში სრული კონსენსუსი ამ თემაზე, ვინაიდან ის თავრობამ შემოიტანა და არა რომელიღაც პარლამენტის წევრის ინიციატივით არ მოხდებოდა პარლამენტში, რაც ხათა შორის განსხვავდება იმ ამბებისგან, დიდი ამბები რო ხდება ხოლმე, აი მაგალითად იგივე კულტურული მემკვიდრეობის კანონს და ასე შემდეგ. როდესაც ჩვენი ამბავი რა არის, რომ ჩვენ არ ვცდუნოთ პარლამენტის წევრებს და არ ვეუბნებთ, რომ იცი რა, არავითარ შემთხვევაში ახლა კომპიუტერთან დაძაშა და კანონის ცნება არ დაწერა. ვისაც რას უნდა იმას წერს და შემოაქვს და არეგისტრირებს. მთავარი ეს არ არის, მთავარი ის არის ერთი, თუ მთავრობიდან შემოდის, რა თქმა უნდა ეს უკვე სახელმწიფო გადაწყვეტია, ანუ ეს ხელისუფლების პოზიცია და მეორე თუ შეიძლება ლეგიტიმად დეპუტატობა შემოიტანოს, მაგრამ თუ პარლამენტი იღებს, ასევე ეს არის ხელისუფლების პოზიცია. ვინ რა კანონპროექტს დაარეგისტრირებს, ეს ნამდვილად არ ნიშნავს, რომ ეს არის საქართველოს ხელისუფლების პოზიცია. ამ შემთხვევაში ეს ნიშნავს, რომ ეს არის საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების პოზიცია და პარლამენტში ყველა ფრაქცია, უმრავლესობის ფრაქციები ყოველ შემთხვევაში შეჯერებული არის იმაზე, რომ არანაირი განსაკუთრებული წინააღმდეგობა არ იქნება. არსებობს კი რამოდენიმე მუხლი, რომელზეც დაუდით გუშინ დვამდე, მაგრამ გუშინ საღამოს ეს დისკუსია დასრულდა.
ანუ შემჯერებით ყველაფერზე საინტერესო გახსნა. მე არ მაქვს ინფორმაცია, მაგრამ როგორც ვიცი კომიტეტებიც ჰქონდათ საუბარი ინტერესობასთან, ამიტომ მათთანაც ესტერები გავდივით. მე არ მივიღე ამ შემოწმება ავტომატ პოზიცია არც. ძალიან გამიკვირდება თუ ხასად მოჭერ, ძალიან გამიკვირდება. ანას კითხვაზე ეს თემა მეც ძალიან ხშირად მოგწყობს, როგორც ხართ რომ მითხრათ, ბრიუსელშიც მითქოს ჩვენი მეგობრებისთვის. ძალიან პროევროპული, პროამერიკული, პროდასავლური საზოგადოებისგან ევროსკეპტიკები არ მივიღოთ საბოლოო ჯამში, თუმცა არ ვიზიარებ მე და არ ვიზიარებ ინფორმაციაზე დაყრდნობით და არა იმიტომ რომ ემოციურად ესე ვფიქრობ, იმას რაც იმ კითხვის უსწრებას რომელიც თქვენ დასვით, ბრიუსელში ეს თემა არ არის აქტუალური. ეს არ არის საკითხი, რომელსაც ჩვენ რაიმეს პირობად ვეღარ საბაშმისაჭერა. და ბატონი ჰამამბერგი, რომელიც არის ოფიციალური წარმომადგენელი დღეს ევრო კომისიის საქართველოსში. მისი პოზიცია ყოველთვის ცნობილია, დღესაც მან ჩვენიერი მოხსნება გააკეთა კონფერენციაზე და ეს არის პოზიცია, რომელსაც იზიარებენ ბრიუსელში. ეს არ ნიშნავს, რომ ევროპარლამენტის ყველა დეპუტატი ასე ფიქრობს, რა თქმა უნდა, მაგრამ რამდენი მისი არ იყოს ახლა რომელი დეპუტატი რაღაც უკვე დაარეგისტრირებს ხო რომ თქვი, ეს არ არის ევროსაბჭოს მიგაცნობა. ხო, ევროპის საბჭოს პრინციპში, ანუ ევროკავშირის აღმასრულებელი ორგანოს პოზიცია და კომისიის პოზიცია. თავარი მოთხოვნა ჩვენს მიმართ ის კი არ არის, რომ 26 მაისს არ გამოიძიოთ, ეს არ არის სწორად დაგანებული საკითხი. ამას არავინ არ გეუბნება. ჩვენ იმას გეუბნებიან, რომ ეს არ უნდა იყოს, სასამართლო უნდა იყოს პირველი გამჭვირვალე და მიუკერძოებელი და მეორე ეს არ უნდა იყოს პოლიტიკურ აღჭურვილობას. ჩემი ერთ-ერთი ყველაზე გარდა ცნობილი შეთანხმებისა, რომელიც პროკურატურამ დადო ცნობილ ადამიანთან, ერთ-ერთი ყველაზე დიდი და წინააღმდეგობა, რომელსაც მე საჯაროდ ვილაპარაკე პროკურატურასთან მიმართებაში, სწორედ 26 მაისი იყო. მე დღესაც ჩემი და დიდი იმედი მაქვს, რომ პროკურატურის ახალი შემადგენლობა სწორედ ამ გზით წავა. მე როგორც ერთი ადამიანი, რომელსაც მაქვს იმ ტიპის თოთომა ინფორმაციასთან რაც მაქვს, მე ვფიქრობ, რომ სასამართლოს დავალოდოთ, მაგრამ შეუძლებელი იყოს და 6 მაისს მომხდარიყო ის, რაც მომხდარა, უნდა ყოფილიყო მინისტრის ნებართვა ამაზე, რომ ახალაფერი თქვა ბრძანებაზე, მაგრამ მხოლოდ ვანომერებ შუბით ვიქნება გასამართლებული 26 მაისის გამო, მე ამაში პრობლემას ვხედავ. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ 26 მაისის დანაშაულების გამოძიება ნიშნავს იმას, რომ თანაბრად უნდა დადგეს, ისე რომ სასამართლო გადაწყვეტს, მაგრამ თანაბრად უნდა დადგეს პასუხისგებლობის საკითხი, როგორც მთავარ პირის ამ სისტემაში, ასევე იმ ადამიანის, ვინც ახალგაზრდა ხელმძღვანელობდა ამ ოპერაციას. შეუძლებელია, რომ ის ადამიანი იყოს არაფერ შუაში. მაგრამ ეს რა თქმა ნიშნავს იმით პოზიციებს. ეს რა თქმა უნდა ნიშნავს ყოველ ადამიანს, რომელიც იქ იყო და მონაწილეობდა. მაგრამ ხელმძღვანელი პირები ამ ოპერაციის არ ნიშნავს მხოლოდ ვანომერებს. ეს რა თქმა უნდა ნიშნავს იმ ადამიანებს, ვინც უშუალოდ კონკრეტულად ადგილზე იღებდა გადაწყვეტებას, ისევე როგორც და თანაბრად მნიშვნელოვანია ჩვენთვის 26 მაისი არ არის მარტო ღამე მოედანი. გაცილებით უფრო მძიმე, ჩვენთვის პირადად ვანომერების შულის მიმართ ბრალდება. უფრო მძიმეა და იმის მერე რაც მოხდა იმ ამბებში, ვიდრე მან იქ იმ ღამეს რაც მოხდა იმ ნაწილში. როდესაც 45 ადამიანი ქრება, როდესაც ამ 45 ადამიანს ეძებს მთელი მსოფლიო, ყველა ელჩი მანქანაში ზის და ერთად დავდივართ საქართველოს ყველა კუნძულში არსებულ პოლიციის გამოყენებებში და სარდაფებში ვეძებთ და კავალერიებს და შენასაკთა სამისო უბრალოდ უარს ამბობს ამ სის გახმოვანებაზე, იმის იმედით, რომ 5-6-7 დღე ვერ ვიყოფთ ამ ადამიანებს და გაუბნით სახეზე, ფეხზე, ტანზე და ასე შემდეგ კვალი წამების რომელიც სახეზე იყო, აქ ყველაზე უფრო მეტი პასუხისგებლობა შეანსაკუთრა მინისტრის, ვიდრე იმისი უშუალოდ იმ ღამეს იქ რაც ხდებოდა, იმიტომ რომ სრულიად შესაძლებელია, რომ იქ ადგილზე, ადგილზე ხელმძღვანელს მიიღო სისასტიკის მასშტაბის შესახებ გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენი ნახა. ამიტომ ეს თემა ძალიან კომპლექსურია ჩვენთვის პირადად და ნამდვილად არ მივიღებ ჩემი ხელისუფლებისგან, ანუ იმ ნაწილისგან, რომელიც გამოძიებაზე პასუხისგებელი, პასუხად იმას, რომ აი ვანომერების შვილი ხო მივეცე პასუხისგებაში 26 მაისისთვის და ამ თემამ თავდა. ეს ესეთი მარტივი თემა არ არის ნამდვილად.
ამიტომ აქ მე ნახე მე დღესაც ნახე ნორმანდუბაძე ყარდის პოლიციის გამოყენების საფაბში მე პირადად არ მინახავს მაგრამ მე ფოტოები ვნახე გადაღებული ახალგაზრდა ასოციაციის თელავის ოფისის წარმომადგენლების მიერ მე-4 დღეს როდესაც იყოვეს ეს ადამიანი ბათუმი ნორმანდუბაძე თბილისში დაკავებული ყარდის პოლიციის იზოლატორის სარდაფში იყოვეს როდესაც ვერ ჩამდა ვერ ლაპარაკობდა ხურში არის მოდა და ვერ დადიოდა სულიად პირდაპირ მიშოვებს სამ სიტყვით ყოველგვარი უთილებების გარეშე ამაზე რა თქმა უნდა პასუხი უნდა აგოს შინაგან საქმეთა აქ ჩემთვის კითხვები არ არსებობს და არავითარი პოლიტიკური ანგარიშსწორება აქ შეუძლებელია პოლიტიკური ანგარიშსწორებაზე ვლაპარაკოთ იმიტომ რომ დანაშაული ან არის ან არ არის და თუ შეთანხმებული ვართ დანაშაული მოხდა შენ ყოველთვის ამ დანაშაულს ყავს პასუხისმგებელი და მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში იმ საუბრებიდან იმ ურთიერთობებიდან იმ შეხვედრებიდან რომელიც მე მოხდა ბრიუსელში და სულ მაქვს ეს არის მათი პოზიციაც. ყველასი გარდა იმ რამოდენიმე დეპუტატისა, რა თქმა უნდა, რომელიც ყველაც ერთ-ერთ გამოდგენა ევროპარლამენტის ევროდესტის უფროსორის ხდომაზე, საჯარის ხდომაზე ეს არსებობს, შეგვიძლია ვნახოთ. როცა ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით, თქვა რომ მე არ მაინტერესებს ფაქტები. პირდაპირ ეს დაიწყო თავის ხელმძღვა ბატონმა ლისებმა. მე არ მაინტერესებს ფაქტები, მე არ მაინტერესებს დანაშაულის შესახებ ამბავი, მე მაინტერესებს რომ ის იყო პრემიერ-მინისტრი, რომელიც არ მოიჭდა სიხეში. ეს პოზიცია ჩამსხმელებელია აბსოლუტურად. განაცხადებას უნდა მივხედოთ, ალტერნატივა არ არსებობს, აბსოლუტურად გეთანხმებით. ბოლგარიის სერმენტ ტექსტების გარეშე დიახ, ბევრი მიმართულება, მათ შორის ყველაზე მტკივნეული ჩემთვის როგორც თქვა იმ ოლქის დეპუტატისთვის, რაიდანაც ვიყარი კენჭი პარლამენტში, უცინესობების განათლება. მე საჩემ კამპანიას ვატარებდი 8 თვის განმავლობაში რეგიონში, სადაც ჩემი აღმოჩენის ნახევარს, პირდაპირ მნიშვნელობით 52%-ს ვერ ველაპარაკებოდი, იმიტომ რომ მათ არც რუსული იციან და არც ქართული. გარდა ძალიან მოხუცი თავებისა, რომელიც საბჭოთა დროს ვისაც არის განათლება სკოლაში მიღებული და ვისი ან ქართულთან რუსულად თავისუფლად ლაპარაკობს. ეს ქართულად პრინციპში ყველა ლაპარაკობს იმ თავში. იმის ქვევით ძალიან ერთეული ადამიანები არიან, რომლებსაც შეუძლია რაიმე ენაზე კომუნიკაციაში შემოვიდეს დანარჩენ საქართველოს. ჩემთვის ეს არის ნომერ პირველი პრობლემა ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ მოსახლეობის ნაწილი ვყავს, რომელთანაც არანაირი კომუნიკაცია არ აქვს. ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ კომუნიკაცია კი არ არის, იმ თემებზე კი არ არის სახელმწიფო. არანაირი კომუნიკაცია არ აქვს. ისინი საერთოდ ამ ქვეყნის მოქალაქეები პასპორტით არიან მხოლოდ ჩემს აზრით და მეტი მაგალითები ქვეყნისა არ აკავშირებთ, იმიტომ რომ კიდევ ხელობო ვერანაი სოციალური ინტეგრირება. 40000 კაცი ცხოვრობს ევროპაში. 10 წელი იყო მე ჩემი პრეტენზიები ხელისუფლებასთან იმდენი მაგ ნათქვამი მათ წეს მანძილზე, რომ არაფერი დღეს არ მჭირდება 9 წელზე 10 წელზე ზარხი. მაგრამ 10 წელი ყავდა ხელისუფლება, რომელიც ევროპაში მიდიოდა და რომელსაც ქვეყანაში ესეთი ადგილები სამწუხაროდ ბევრია, მაგრამ მე ჩემს ტკივილზე ვლაპარაკებ მხოლოდ 40000 კაცი ცხოვრობს საქართველოს ერთ რაიონში, სადაც არ არსებობს არც ერთი საბავშვო ბაღი, არც ერთი საშუალო სკოლა, არც ერთი. მე არ ვლაპარაკობ ცუძე კარგზე, პატარაზე, ძლზე, ასეთზე, ისეთზე. უბრალოდ ფიზიკურად არ არსებობს, საერთოდ არ არსებობს. არც ერთი ამბულატორია, ერთადერთი სამედიცინო პატარა ცენტრია, რომელიც ევროკავშირის დაფინანსებით არის გაკეთებული. და მორჩა? არც არ. სკოლაში არ. არც არ, მეჩეთში. არ არსებობს არანაირი კულტურული, სოციალური, სპორტული, რა ვიცი, რაც კიდევ თქვა ცენტრი, საერთოდ არანაირი. და ერთადერთი ადგილი, სადაც სინდარიან არის მეჩეთი. დილით, შუა დღეს, საღამოს და მორჩა. არაფერი საწინააღმდეგობა არ აქვს მეჩეთების ყველა მიწის და დედამიწის სულზე. მაგრამ მე არ მგონია რომ ეს არის ერთადერთი ფორმა, რომელთაც ახალგაზრდობა უნდა რაშიც ახალგაზრდობა უნდა იყოს. ეს არის ნომერი პირველი ამოცანა მე ვფიქრობ ჩვენი მოგვისთვის დღეს. ნომერი პირველი გამოწვევა გახდება ხვალ და ნომერი პირველი საფრთხე გახდება ზეგ თუ ეს ესე დარჩა. ანუ გარდა ამისა მეჩეთებში დადიან არის ამბები, რომელიც ესე საჯაროდ არ იქნება და იქ გაცილებით უფრო რთული ამბებიც არის. სადაც კიდევ დადიან ახალგაზრდები. ამიტომ აქედან დაწყებული და დამთავრებული უმაღლესი განათლებით, რა თქმა უნდა, ეს თემა არის ძალიან პრიორიტეტული და ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ პირობა მივიღეთ ფინანსთა მინისტრიდან, რომ მომავალ წელს ბიუჯეტი იქნება
თამბეჭდავად განსხვავებული ზეონერისგან ნახოთ ჯერ ახალი ვარიანტი არ შემოსულა პარლამენტში, როგორც კვირდება ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი იქნება გაზრდილი განათლების და მეცნიერების სამინისტროს ბიუჯეტი. ასევე რაც თავაზობთ აფხაზებს და რუსებს, ძირა ეს ესეთი კითხვა კი რუსეთი თამბეჭდავად პასპორტებზე იყო საუბარი, რუსული პასპორტით და ქართული პასპორტით რა შეგავაც მიიღებს, ჩვენ თავაზობთ ყველაფერს რაც იქნება საქართველოს მოქალაქისთვის. დაწყებული და არა მხოლოდ ევროკავშირის თვალსაზრისით, ხო? დაწყებული არის უფასოდ ნათესვით, რაც იყო გასულ ამ წელს უფრო სწორედ, და სამუშაოების პროგრამით გაგრძელებული ჯანდაცვის პროგრამით, მთავრებული ერასმუსის პროგრამაში მონაწილეობით ევროპაში განათლების მისაღებად. ყველაფერს თავაზობთ. ჩვენ ვთხარით მათ პატას გაცხადება იყო, ალბათ სამრავლოდ ეს იგულისხმეთ პირების დღეს, რომ ერთად წავიდეთ ევროპაში. ამას ვთავაზობთ ჩვენ აფხაზებს და რუსებს. ერთად წავიდეთ ევროპაში. ყველა თვალსაზრისით, ყველა გაგებით, როგორც გნებავს ისე გავიგოთ ეს ამბავი, მაგრამ ერთად ჩავიდეთ ევროპაში. მე უბრალოდ რომ გითხრათ, ჩვენი კონფლიქტების მოგვარების ყველაზე უფრო რეალისტურ გზასაც ასე ვხედავ. ევროპაში ერთად წასვლაში ვხედავ, ვიდრე რაიმე სხვა ფორმით ამ პრობლემის მოგვარებაში. უკეთესი ალტერნატივის შეთავაზებაში, გაცნობიერებული ალტერნატივის. მე შეიძლება მოყავს ეს მაგალითად ახლა დავასრულებ. მე 40 წლის ვარ, ორი შვილი მყავს და ნუ ერთი 7-8 წელი ჯერ კიდე სკოლაში იქნებიან ეს ჩემი შვილები, მაგრამ მე აა და რა თქმა უნდა 8 და 9 წლის მერე მიყურები, ის უფრო საინტერესოა ჩემთვის იმ თვალსაზრისით რა იქნება მე, როდესაც დამოუკიდებელ ცხოვრებას დაიწყებ და მე მგონია რომ ზუსტად ესე უნდა ფიქრობდეს ნებისმიერ დედა ფხაზაჩი და სპინალში. ასე მგონია და ჩვენი მთავარი მოკავშირეები ეს დედები უნდა თუ რა თქმა უნდა მოგახერხეთ და შესაძლებელი გვექნება ისეთი რაც მათ მოხდებოდა. და რაც იმ შესაძლებლობას გააჩენს, რაც იყო 2008 წელამდე, როდესაც ცხინვალელები და ჭაბელები სამას რაღაცა ისეთი გაბატონებული აზრი რო თითქოს ცხინვალი ტიკეტებოდა ეს ესე არ იყო, ჭავადანაც მოსახლეობა ბორში დადიოდა სკოლაში და ბორის ჰოსპიტალში დადიოდა საკურნალო. და უკეთესი იყო აშკარად. მაგრამ როდესაც ძალიან ზუსტი იყურებოდნენ, ნამდვილად ვერ ხედავდნენ ვერაფერს ისეც, რაც გასაკუთრებულ ხიბლს მიანიჭებდა აფხაზებს თუ იქით სოჭახობდათ. საერთოდ იქით ამხარეს იყურებოდნენ. ამიტომ ეს არის ჩვენი საკეთილი. 21 წლის წელზე პატარა კომენტარს გავაკეთებ ნახევარწამიანს, რომ 21 წელს შეგვიდა ჯამობილო და 95 წელზე მოახერხეთ. მე კარგად მახსოვს იმ საპოზიციო კომისიაში რაღაცნაირად ვიყავი, როგორც ახალგაზრდა იურისტი მაშინ. ის ბრძოლები, რომელიც იყო და ჩვენ მაშინ წავაგეთ ის ბრძოლა. იმ ხალხმა, ვინც ვითხოვდით სიკვდილდაში სამოღებას, წავაგეთ სასტიკად. 101 წავაგეთ. აი ყველას წინა, ყველა ჩვენს წინა წავაგეთ და დღეს რა თქმა უნდა, ეწეღანებელი ამბობდა და ამის დავასრულოთ, რომ სულიად სხვა გაგვართ. რა თქმა უნდა, დღეს ძალიან შევსვათ იქიდან, მაგრამ ძალიან ბევრი მოხდეს. მადლობა. საინტერესო იყო ხალხო ელენეს გადაცემ სიტყვას. კითხები ხო ჩაინიშნეთ? კითხე ჩაინიშნეთ. პროდუქტი მომეტეს ფაქტიკს მათ შორის ჩემთან და კითხვას გასაპასუხე მომდო. ვისაუბრე ბენურები versus ვიტრინები ამაზე და პროდუქტი მომეტეს ინფორმაციებზე. მე ვინანებს ერთ მაგალითს მოვიყალი, იმიტომ რომ კარგად გამოვყავს მაგალითს ეს ინფორმაციები იყო არა კრიტერიები როგორშიც გაწერილებს არის ისეთ ის თემა, რომელიც უნდა იყოს თავისუფალი ჯელობა საზოგადოებაში, მათ შორის თაობებს შორის, მე ფოლდერს ხო ჩემ მაგალითი. მოლდოვაზეც ითქვა, გარდა იმისა რაც ითქვა, მოლდოვამ ეს პროცესი დაიწყო უფრო ადრე და ზოგადად სხვადასხვა პროცესებში გაწევლიანების შეიძლება სხვადასხვა ქვეყანა იყოს წინ, მაგალითად DCFTA-ის მოლაპარაკებებში ჩვენ ვიყავით მოლდოვაზე წინ ამ საკითხში ისინი, იმიტომ რომ იქ უფრო მარტივი პირობები იყო და ამაში დრამატული არაფერი არ არის პირიქით. მასტრომ ინტერეს როდეს ეს მოლდოვაზე გაკეთდა განცხადება, თქვა რომ ეს არის იმედის წამახალისებელი სხვა ქვეყნებისთვის და რა თქმა უნდა აქ პირობებში შეყო საქართველოს ნამდვილი სხვა, ამიტომ ეს ნეგატივ კონტექსტში არ არის შეფოშე არ უნდა ყოფილიყო. რა შეიძლება აი ერთ-ერთ ყველაზე სერიოზული თემა, ანუ რაც მესიჯები ევროპიდან, რაც აქ ისმის და მართლაც ეს არის ობიექტური პრობლემა, რაც დღეს საზოგადოებაში არის შექმნილი და მათ შორის ეს ხელ შეუწყობს იმ ჩემი ეს ეს ხო გარკვეულწილად იმ მიმოგვიანის პლატფორმა გარკვეულწილად და ეს აგრეთვე ხელს შეუწყობს რაღაცა დამახინჯებული მესიჯების გავრცელებას ევროკავშირთან დაკავშირებით, თუ აი ისინი ხელს მიშლიან სამართლების აღდგენაში. აქ გეტყვით
ობიექტურად რამეჩვენებელი და ერთად თავრომ რა უნდა გააკეთო ჩემი განსახედი. პირველ რიგში ჩვენი თავრობის დროსაც არაერთხელ საკმაოდ კაფეო და საკმაოდ ხმამაღლა იყო საუბარი იმ დარღვევებზე და იმ პრობლემებზე რაც სიმღერის უფლებაში იყო, ანუ საუბარი იმაზე რომ მაშინ არ ამბობდნენ და ეხა დაიწყეს არის უბრალოდ ფიქსტარი. იყო განსხვავებული რეაგირება მაშინდელი თავრობის მხრიდან და დღევანდელი თავრობის მხრიდან. და შესაძლოა ტონალობა იყოს თქვათ უფრო აწეული და მწვავე, რაც მე მხოლოდ მახარებ და დღეს იყო დავით უსუფაშვილის განცხადება იმას დაკავშირებით არ დაუშვას ევროპა ბიგიოში ეს თემას დაუშვა მაშინ 2004 და 2005 წლებში და არ ჩათვალოს რომ დემოკრატია კარგად არის საქართველოში და ამიტომ წავიდეს და პირიქით დაწესდეს თქვათ ეს ყურადღება არ მოადუნოს სწორედ ამის ნიშნად ხედავ მე იმ თუგნებავთ ახლა ვერ შეა